საავტორო უფლებათა დაცვის ასოციაციამ ჟურნალ კოპირაითის მეხუთე ნომერი გამოსცა. ნომერსთან ირაკლი ჩარკვიანისა და ქეთათოს კომპაქტ დისკი ახლავს. კოპირაითის პრეზენტაციაზე ახალგაზრდა მხატვრის ნამუშევრების გამოფენა და ვიდეო არტის პრეზენტაცია გაიმართა. მეხუთე ნომერი, გარდა იმ ძველი რუბრიკებისა, რომელიც წინა ოთხ ნომერში იყო, დაემატა მას ახალი რუბრიკა, ეს არის ხელოვნების საგანძური, რომელსაც გიორგი კალანდია წარმოგვიდგენს, კინოს მუზეუმის დირექტორი. გარდა ამისა, მეხუთე ნომერში ჩვენ ირაკლი ჩარკვიანის გარდაცვალებასთან დაკავშირებით ჯეოსელის დახმარებით გამოვუშვით CD, რომელშიც შესულია ყველასთვის ცნობილი ჩარკვიანის რამოდენიმე სიმღერა და გარდა ამისა, დღეს გვაქვს ასევე ამავე ნომერში დებიუტანტი მხატვრის გამოფენა. პეპისთვის ფოტო პროექტები გაგვკეთებია ერთად, ანუ ფოტონამუშევრები და უკვე GCI-м რო გადაწყვიტა, ანუ კრისიმ რო გადაწყვიტა გამოფენა გაკეთებულიყო პეპის შესახებ, მაშინ გაგვიჩნდა იდეა, რომ ვიდეო არტიც დაგვერთო თან გამოფენასთან, თან ანუ პეპის ნახატებიც მისტიურია და შევარჩიეთ ალისას თემა და შეუთავსეთ პეპიც და იმედია საინტერესო ნამუშევარი გამოვიდა. ძალიან აღელვებული ვარ, იქიდან გამომდინარე რომ არ ველოდი ამდენ ხალხს და ამდენ თბილ ემოციას. ის სხვა ადამიანები მიყურებენ ძალიან ისე დადებითად ანთებული თვალებით და ძალიან მიხარია. ანუ არ ვიცი რამდენად საინტერესო იქნება გამოფენა ხალხისთვის, მაგრამ მგონია რომ ძალიან კარგი რაღაც გავაკეთე და რაღაც სიახლეა და იმედია კარგად მიიღებენ.